ვფიქრობ, დაკვირვის აუცილებლობა არ არის, მაგრამ კი ბატონო, უფრო თავისუფლად ვიმუშავებთ. ესე დაკვირვის აუცილებლობა. შავი სამუშაო გვაქვს ეს ჩრდილოველია, იმიტომ. იმდენ ვიცი ამ წელს ცოტა ხალხს არ შეინტერესებს ახლა. არა, იქნებ გარკვეულ ნაწილს აინტერესებს ნამდვილად რა მნიშვნელობა აქვს. საპირო განიხილავს ბიუჯეტს, ვისაც აინტერესებს. კაი. ვიღაცებს აინტერესებს, შესაძლებელია და ეს შესაძლებლობა არ უნდა წავარდნიოთ. როგორც გადაწყვეტ, ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ სხდომაზე განვიხილოთ თუ შესვენებაზე? შესვენებაზე განვიხილოთ. მე შესვენებას ვმჟდეო. არა ხართ გამჭვირვალობის ვართ და ქალბატონო, დავაფიქსიროთ. არა, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ფინანსების მოდი, მე მაქვს შემოგვაქვს რასაც ფიქრობთ, რომ შესვენებაზე ვიმსჯელოთ. კარგი. შესვენებაზე ვიმსჯელოთ, რაღაც ასე ვთქვათ, ჩავივლით და ასე ვთქვათ, რაც საკამათო გვაქვს, რაც ისინი შემოვინახოთ და კი ბატონო არგუმენტები მერე ახლა თუ ვინმეს უნდა რომ ღია ეთერში. ეხლავე ის არ ვთქვათ, ეხლავე გავიაროთ, დავიწყოთ. მაშინ ხო, ბატონო ერეკლე გავაკეთოთ.